ეს შეიძლება იყოს მოზრდილ ბავშვებში, თქვა, დასრულ ადამიანში რეპროდუქციულ პერიოდში და მეორე უკვე როცა კლებულობს ეს ესტროგენები და რეპროდუქციულობა ეს კლიმაქტერიული პერიოდი ქალებში. ანუ რო განვიხილოთ ეს სხვადასხვა ზონები, უნდა ვიცოდეთ უბრალოდ ნორმის რა ზღვარზე უნდა იყოს, თქვა, ეს თიროტროპული ჰორმონი. როგორც ყველა პერიოდი რაც ვახსენე, ამ პერიოდებს გულისხმობს. ისე ცოდნა, ისე განათლება. დიახ, ცოდნა და განათლება ვეთანხმები აუცილებლად და იცით ამ ესმის, რომ პაციენტებს ხშირად არ აქვს იმის საშუალება, რომ იარონ ხშირად ექიმთან. მაგრამ ყოველ შემთხვევაში, აი თქვენი გადაცემების მეშვეობით და ასეთი საუბრების მეშვეობით, შეიძლება პაციენტმა მეტი ინფორმაცია მიიღოს თუ ექიმთან ვერ მიდის, იმის შესახებ თუ რა უნდა მოხდეს. აუცილებლად უნდა მოხდეს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის ნორმალურ მდგომარეობაში გადაყვანა, რომ შემდგომში მერე ის ნერვული სტრესები, რომელიც ახლავს, ან პირიქით ნერვულ სტრესს პირველ ეტაპზე ჯერ ნერვული სტრესი შეიძლება გამოვლინდეს და მერე ნევროლოგმა გამოიკვლიოს, რომ ეს თურმე ყოფილა ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა.